თქვენი სახელი? რა გვარი ხარ იოანა? თქვენ? ვერ გავიგე? აჰა, სახელი? რამდენი წლის ხარ? 7. იოანა, შენ? შენ 7-ის? ვა, ტოლები ხართ? ტყუპები ხო არა ხართ? ვა, ჩაეხუტეთ ერთმანეთს, აბა ვნახო როგორ ტყუპები ხართ. ვახ, რა მაგარია. შენ ვინა ხარ? რა გვარი ხარ მეივი? რამდენი წლის ხარ მეივიკო? 2-ის ყოჩაღ. შენ ვინ ხარ ამათი? მეგობარი? მეგობარი. იოანა, ვინ არის შენი? დაიკო, მართალი ხარ. რა მაგარია. სალომე, შენ რა უნდა გამოხვიდე? მხატვარი. იოანა, შენ რა უნდა? ორივე? მეივი, შენ რა უნდა გამოხვიდე? ექიმი, რა მაგარია, ყოჩაღ. კარგით, ბავშვებო. თქვენ სკოლიდან დაგითხოვეს უკვე? მე არა. იოანა რატო არ დაითხოვეს? იგა მეორე კლასში ვარ, რა თქმა უნდა. სალომე? პირველ კლასში ხარ? ვა, რა მაგარია. როგორ იმიტომ რომ მე დაგვიანებით ჩავედი. თქვენ გიყვართ ერთმანეთი? ძალიან? აბა როგორ ძალიან გაჭყლიტეთ ერთმანეთი? აა, რა მაგარია. დამიქნიეთ ხელი ახლა. დიდები რო გაიზდებით, გაჩვენებთ თქვენ ვიდეოს. კოცნა გამომიგზავნით.